გარდა ამისა, ნუ ეხა ვიღაცას თუ მართლა ის 2 მეტრიანი, 2 მეტრი სიგანის არქიგონია. არაფერ ჩვეულებრივი აკალახებული რაღაც ხალი გონია. იორდანე. Ну მე მე ვთხოვდი უბრალოდ რომ აზრი არ აქვს. ვეღარ გაიგებს უბრალოდ ის ადამიანი. ვეღარ მიხვდება რა, ვეღარ გამომხვდება ამ პროზიაში. Ну თუ ეს ვიღაცას გონია, კიდე ერთხელ ხასო მას შემდეგ, რაც ეს ციგნი უკვე გამოვიდა ფიშუზე და მას შემდეგ რაც გაიცნო ჩემი ხმა და თქვია სწორე. ვიღაცას გონია კი არა. ეხლა ჩემთვის პირადად ერთი 10 წლის წინ რომ ვინმე ეთქვა რომ იერუსალიმი აიხლანდელი იერუსალიმი არ არის, ის იერუსალიმი, რომელზეც არის წიგნში ლაპარაკი, არ შეიძლება დამეხჭო და იორდანეზე რო ეთქვა, რომ ტალახიან წყალიაო, შეიძლება იმ ტალახიან წყალში ჩამეხჭო. კარგი, ეს თეორიულად გავიარეთ. თუმცა ვიცი კიდევ არიან ისეთები, რომელსაც კიდე ვერ გაეხსნათ გონება. წავიდეთ ახლა და ნახოთ, შემოკარგებო, ახლა ასეთ სასწაულებზე მეტი რაღა არის, სოფიოში ბევრია, ძალიან ბევრია. მაგრამ მეკითხეთ ერთი უნიკალური მაგალითი განახოთ მე თქვენ. ეს არის სამხრეთ ამერიკაში, ნუ ეკვადორი გაგიგიათ ალბათ, ხო? და აი ამ ეკვადორში არის მდინარე გუაიასი. მოდით ახლა მე ამ კადრს განახებთ, ასე უკვე გადათარგმნილია ტელევიზიაშიც იყო, უბრალოდ თქვენ თვითონ მოусმინეთ ყველაფერზე თქვენ თვითონ ნახეთ. Решение санитарного первели. Динаре Гуаяси. ყველაზე საინტერესო ის არის რომ დღეში ორჯერ მდინარის დინება მიმართულებას იცვლის. რაო ხახო? დღეში ორჯერ ისვლისო დინებასო? თქვენ გაიგეთ ახლა რა თქვა ამ ადილოსანმა? დღეში ორჯერ იცვლისო მიმართულებას იგი მიდიოდა იქი წამოა უკან. მე წავა აქეთ ისევ წამოა აქეთ. თქვენ წარმოიდგინეთ ახლა მოდი დაბა კიდე გავაგრძელოთ. გაგვერდით. ახლა როგორც წესია დინება ოკეანისკენ მიდის. მაგრამ როდესაც ოკეანეში მოქცევა იწყება, წყალი უკან ამოდის. წყალებს არ უჯერებ. მდინარე უბრალოდ ადგა და დინება შეიცვალა. ახლა ეს ბუჩქები და მთელი ნაგავი რაც იქით მიდიოდა, მეორე მხარეს მიდის. ვაიმე. ეს არის. Ну, ხა მიმოქცევს, ხა მე ეს რო დამეხაზა იგუაიასი და როგორ გამოდის დინარე და მე რა ოკეანე და იქით როგორ ის და მიმოქცევა როგორ იწება და იქით აქეთ რო იცვლის, ხა არის რო გამეკეთებინა ეს ოპერაცია იორდანეს და იმაზე მონტაჟი ძალიან ბევრი რო დამეხოს, აგერ იყო ყველაფერი თვალნათლი განახლდა. ნიმუში. სამაგალითო ნიმუში. დღეში ორჯერ. იქ რა არის ახლა? ორჯერ დაიბადა ქრისტე და ორჯერ ასე ვთქვათ განაბანეს ამ გუაიასის წყალში და ორი წმინდანი დაიბადა. ეს არის ალბათ ნუ ყველაზე იაფი ადგილი სადღაც მივარდნილში და აი ამ წყლის მას დააკვირდით რა წყლაპორატ ორ არის როგორ. ასე ჩვენთან ღელეც არ გადის ხალხო. აი ამას ვეძახით ჩვენ კანაოს. ამას ვეძახით ჩვენ კანაოს ასეთ ადგილებს. თუ სადმე არის. გადმოგვეცა მიწის ნაკვეთი. ეს არის 400 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი წმინდა მიწაზე. და ხედავთ რომ აქ მდინარე ჩამოედინება პირდაპირ და აქ მოვაწყობთ ჩვენ სანათლავს. აქ შეძლებათ. ო, კარგად გადა ის მადლია, მადლი. მადლი გექნება შემოპრემიერო აბაროგო. კეთილია, ისტორიული ფიქრი, მონსტრები და პროცესის მონსტრები. ნახეთ, ნახეთ, ნახეთ რა საგავს. აი, უბრალოდ ნახეთ რა საგავს. ხო, წევზის კი არა. წევზი დაბრალოს იქნება, აი, ამ ყალაპოში. ნახეთ, ნახეთ, ნახეთ. ნახეთ, აი, ნახეთ, ნახეთ. ვაი, დედა საქართველო. თურა შაულის პატრონი პანტას რო დაეძებ კანაოში. თურა შაულის პატრონი. და ამ გავრცელების მთავარი ეპიცენტრი იყო აი კიდე ერთ ამბობ ეს ქალაქი. აი ეს არის ებრაელი მეცნიერების მიერ გრაფიკული გამოსახულება, რომელიც გააკეთეს ქალაქ იერუსალიმის და ეს არის უკვე ქართლის გულში არსებული ქალაქი უფლისციხე. ჩვენ ახლა დავიწყებთ უკვე ამ ქალაქზე ესე იგი საუბარს, მაგრამ აი ხედავთ რომ პირველივე რაც მე ჩემს ციგნზე ასე ვთქვათ აღუბეჭდე, ეს არის სწორედ ქალაქი
უფლისციხისა და იერუსალიმის შედარება და სასულიერო, სამეცნიერო და მათ შორის პოლიტიკური წრეები მთელი მსოფლიო მასშტაბიდან ძალიან მალე მივლენი. დასკვნამდე რომ აქ საკითხავი აღარ არის. ძველი ქანანი, აი კიდევ ერთხელ ვამბობ, ნამდვილი ისრაელი ეს არის, ეს არის. მან შეკითხვა, ეგეთ შეკითხვა აღარ არსებობს რა მომავალ მსოფლიოში. ეგ ჩათვალეთ რომ ეგ არის, არ ვიცი, მეორე სერია იმის რაც ეხლა დაიწყო, თუ პირველი ნაწილი არის ეხლა რაც ხდება ეს, მეორე ნაწილი არის ის რაც ვწავ. მაგრამ როცა ამ ამბამდე მე მივედი, ხო? და პლევოზიების გზაზე უკვე რამდენიმე თვე წელი გავიდა და ასე ეგეთ შეკითხვა რომ ესე იგი საჩეილება თუ ზოგადი არეალის თვალსაზრისით საქართველოს ნამდვილად წარმოადგენს ნამდვილ ახალ ქვეყანასა და ისრაელს სადაც მოსე ისრაელის ერთთან ერთად შემოვიდა და არავის სხვა თუ არა პირდაპირ შთამომავალი იმ ერის იმ 12 შტოსი ვინც გამოდის ეგვიპტიდან და ვისაც მოუძღვება მოსე არავის სხვა არ არის თუ არა თანამედროვეობის ქართველი. არავის სხვა არ არის. მაგრამ ეს თვითონ თანამედროვეობის ქართველია ჩვენ ერთ ყოვინც ვართ. ეს არის მიღებული ახალი წელთაღრიცხვიდან მას მერე რაც უკვე თვითონ ნამდვილი იერუსალიმი ეძლევა დავიწყებას. ჩვეულებრივად როგორც დღეს ახლა მეტყოლებ ძველ ქართულად არაფერი გეტყვის. შავ ზღვის პერეთის ცხოვრები კოლხი აი ამას გეტყვის, რომ ჩვენ ვარ დაიაინი, ვინ ახარ დაიაინი? აბა რას გეტყვის? ასურელიც ანუ ჩეულებრივად ანუ იღებს ამას, ამ მოსებულობას და იტყვის, რომ ეს არის საბოლოო დაეთება. დაიაინი მე უკვე დიაოხის სახელს იღებს ეს არეალი გაუარჯეთის სახით და ერთი სიტყვით ნამდვილი ისრაელი მთელი თავისი მეფეებით, მთელი თავისი რავზე მემატიანე რაც არის, მოკლედ რაც არის წმინდა წერილში აღწერილი, აი ეს ისტორია ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის საქართველოს ძველი სახელმწიფოს ნამდვილი ისტორია. თუ ეს ტერიტორია, მთელი ნუ ფართო გაგებით მოდი ორ ზღვაში არსებული კავკასიაო, გარი ნამდვილად ახთმული ქვეყანა და ნამდვილი ისრაელი, საჩელება მდებარეობდეს ის ქალაქი, რომელიც არის ცენტრალური ხაზი უკავია, ხო, უჭირავს ამ ქალაქს. აი რა იყო ეს ქალაქი. აი მთელი 100 წლეულების განმავლობაში, აქ უკვე მე უკლისი ხემად ხედულობაში, დღევანდელ დღემდე რა თქმა უნდა ეს იყო ფანტასტიკის და ფანტაზიის დონეზე და მხოლოდ გამოთქმული ვერსიების დონეზე რა იყო სინამდვილეში უფრო საწმისი, რა თქმა უნდა ეს არის ჯურის კიდობანი და წმინდა წერილით ასეც ქვია მას პირდაპირ. ოქროს საწმისი ქვია პირდაპირ, პირდაპირ, აი სიტყვა სიტყვი წმინდა წერილით ოქროს საწმისი ქვია ჯურის კიდობანს. ციგნის პრეზენტაცია კი არა, რა ვიცი, აი გაქუჩაში გავიდეს ვიღაცა და დაიძახოს რომ იერუსალიმი არის ხალხი, აი გავიდეს აბა რუსთავაზე ვიღმე. მე მგონია რომ შეიძლება არ ვიცი ქვეები აღარ არის ასოფი აგი, მაგრამ ქრისტიანები ვართ მართლმადიდა, ჩვენ ვხედავთ მაგათ, აი ლისის თვა. აი ვეკითხები ახლა ამ ბიჭებსაც, აი რომლებიც, აი მოვდივარ და ვამბობ, აბა რატო არ არის ან რომელიმე ებრაელი, შენ რას ამბობ? შენ თვითონ ყველაზე წმინდაზე ამბობ, რომ სიხალბე არის, შენ ქვითხარ ჩასაკოლი, რატო არ ამბობს არა? რატო არ არის აქ არც ერთი მეცნიერი და რატომ არ მეუნება, რომ ბოდიში და რაღაცას ბჟუტურებს, შენ და რაღაცას იგონე? რატო არ არის არც ერთი სასულიერო პირი მეცნიერო მართლმადიდებელი ქრისტიანი? აი გვეკითხები ყველა სათითოულ სასულიერო პირს ვეკითხები დიდი მოგზალებით. მთელი ჩემი გული, მთელი ჩემი სული გეკუთვნით თქვენ და ჩვენს უფალს. ჩვენ ვართ ძმები, ხო ასეა? ხო ქრისტიანები ვართ. იქნებ მე ვაწდიმებ ახლა 10000-ობით ქართულს. და ვეუბნები რომ იერუსალიმში საერთოდ არ მომხდარა ჯვარცმა. ეს არის სიცრუის ქალაქი. რატო არც ერთი არ დგას და არ გამოდის და არ ამბობს რომ ეს ადამიანი თქვენ გაგყვეთ, ეს ამ ადამიანს თქვენ არ დაუჯერებთ. ეს არის თვითმარქვია, არანაირი რომ ჯერეთი გამოუყენებია წმინდა ენუქის სახელი და ენუქის სახელით რევს გვეუბნება. რატო არ ამბობს არც ერთ სასულიერო პირს? სიმართლე რომ გითხრა ვერ უჯერებდი თვალებს რამდენიმე რუკას, როდესაც უყურებდი, აი ნახეთ დინარე. ესე იგი ახალი წელთაღრიცხვის საუკუნეებისას
აი დაახლოებით ეს მიმართულება აქვს, აი ევფრატი მოედინება თითქმის ტაოპლარჯეთის ძირიდან, აი ერზრუმის ტაოპლარჯეთის არეალიდან, ულთის ხეობიდან იღებს ანუ ფაქტურად სათავეებს, აი მოედინება აღმოსავლეთ ევფრატი, ხოლო ბოდიში დასავლეთ ევფრატი, კარასუ და აი უკვე მურატს რასაც ეძახიან, მდინარე მურატი, ანუ აღმოსავლეთ ევფრატი, აი დაახლოებით ამიან მიმართულები და აი ეს მეორე უკვე ერთებიან ერთმანეთთან. ძველი წელთაღრიცხვის საუკუნეების რუკით აი მდგომარეობას დააკვირდეთ, მდინარე არაქსისკენ იზრდება მდინარე ევფრატი. ანუ რა მინდა ვიტყვი თქვა? ეს არის შავიზღვისპირეთის არეალი, შავიზღვისპირეთის არეალი და ნუ როგორც უკვე გითხარით, ძირითადად ანუ განმასხვავებელი ხმელთაშუა ზღვისგან არის ის, რომ წმინდა წერილით აღწერილი მოვლენები პირდაპირი გაგებით, ფიზიკური გაგებით, გეოგრაფიული ერთისწვით გაგებით ხორციელდება არა ხმელთაშუა ზღვის აღმოსავლეთ არეალში, არამედ შავიზღვისპირეთის არეალში. აი ყოველგვარი ამას გააჭარბებს გარეშე ვამბობ და დანარჩენი მოწინჩი არის შესაბამისად, ანუ არც არავის მოსულია აზრად, რომ ხეთა რახან უკვე იქ არის ნახსენები ბიბლიაში. არავინ არ დაფიქრებულა, მეოცე კი არ აგერ 21 საუკუნე, არავინ არ დაფიქრებულა მაგაზე, რომ ესე იგი რეალურად არქეოლოგიურად გამოვლენილი ხეთა რაღაც კავშირში შეიძლება იყოს ბიბლიაში მოხსენებულ ხეთასთან, ანუ სახალ ხეთასთან. ჩამოვედით სოფელ ხეთაში. ვინაიდან სიტყვაში არის ჩაფლული ინფორმაცია, უნდა ვეძიოთ ყველაფერი სიტყვებში და ეს კიდევ არის ის ადგილი, რომელიც მიგვანიშნებს იმაზე, ამ დასახლება და ამ ტერიტორიას ხე თაკ, ანუ ზის აქ. და ზენაზე ვამბობ, მეფე. მეფე. ხო, ეს აქედან უნდა მოხდეს გადაკავშირება ერთმანეთთან ძველისა და ახლისა. ამ სიტყვის შესაბამისი ვაკ აღმოსავლეთში ეს არის ხე თა. ხეთაში უნდა შეიკრიბოს შემდეგ მთელი საქართველო. შეგარებამა ნახეთ გაკეთებული, აი მეორე ზეთხედი გავაკეთე რა. აი ნახეთ, აი დრონიდან გადაღებული ფლისიხე, აი კონტურებსაც უბრალოდ დააკვირდე, ეს არის გრაფიკული გამოსახულება ებრაელი მეცნიერების გაკეთებული, რომელიც აი გვამცნობს ესე როგორი იყო სინამდვილეში სოლომონის ჯამის დროინდელი ქალაქი. ერთი სიტყვით მე მინდა ვთქვა, რომ არ გადაგავალოთ თან, მინდა ვთქვა ის, რომ ეს კვლევაძიება რა თქმა უნდა გაგრძელდება, აი რა არის, აი ვინმე საინტერესებს რა იყო კოლხური ოქროს საწმისი, აი თქვენ ხედავთ მის გრაფიკულ გამოსახულებას, აი რა არის შიგნით დევს არხი მცნება და აი რა სიცავს, არავის სხვა არ არის კოლხი, არავის სხვა არ არის ყორა ისრაელი ძეები. კიდევ ერთი საკითხი, არაფერი განსხვავება კოლხეთს და იბერიას, იბერიელს შორის არ არის. მოახ აი ესე ნახეთ, აი ეს საკითხი არის, აი დააკვირდეთ, თუ ჩვენ ვამბობთ, რომ სახელი ოდიშის ფუძე არის ოდა და ძალიან ლოგიკურია თქვათ, მაშინ რატო გამოურიცხოთ, რომ სახელი კოლხეთის ფუძე არის სინამდვილეში ქოხი და არანაირი ბერძნული ძირიმის მისი არ არის? ეს არის ჩვეულებრივი ქართული სახელი და არაფერი სხვა არ არის, იგივე არის თელი კოლხეთი არის ქოხების და კარავების ქვეყანა, ესე ცხოვრობენ იმ ჟამში. ასურელების მიერ შექმნილი სახელია დაიაი, თუ სინამდვილეში ანუ ორიგინალური დედანის სახელია იმ ერის და ქვეყნის და სახელმწიფოსი, რომელიც არსებობდა შავიზღვისპირეთის აღმოსავლეთიდან. მაგას ვახმობ, სინამდვილეში ანუ ეს სახელი არის დედანის სახელი, მართლაც ვთქვია, იმიტომ რომ ძველი ქართული ძველ ქართულად ანუ აი პირდაპირ დედანი ტექსტი წმინდა წერილისა ჩვენ რომ გადავშალოთ, შავიზღვისპირეთის ანუ აი ამ მთელ არეალს არაფერი სხვა არ ქვია, იუდაია, აი ასე იუდაია, აქიდან მოდის იუდაია უძე და აქიდან მოდის მეორე უკვე სახელი დაიაენი, როგორც ანუ უკვე თვითონ ხალხი რა იუდას. ამ ძალიან მეგობრულად მინდა გითხრა, რა თქმა აი აქ პირველ აი აქ უნდა იჯდეთ, ანუ მარტო საქართველოს პრემიერ-მინისტრი კი არა, მეცნიერული სამყარო პოლიტიკური კლასი და ვისაც რა თქმა უნდა იგივე საპატრიარქოს წარმომადგენელი მაინტერესებს, აი მე ვარ მართლმადიდებელი ქრისტიანი პირდაპირ ვამბობ, ერთი სასულიერო პირი თქვენ ხედავთ ეხლა რომელიმე სასულიერო პირს, ვიმეორებ იქნებ მე ეხლა გეოარად და თვითმარქვია რაღაცა სახელით ადამიანებს ვასწუნე, გამოვიდეს მაშინ სასულიერო პირი მართლმადიდებელი ჩემი ძმა და გამოვიდეს და თქვას რომ ეს ადამიანი გასწუნებ და რაღაცას გატყუებ, გამოვიდეს ერთი ისტორიკოსი და დაამადოს ხელი და თქვას რომ არანაირი ისრაელის ისტორია და საქართველოს ისტორია არ არის ერთი,
მაშინ თქვით ან ეს თქვით ან თქვით მაშინ რომ მოდი რა ეს ეს ამბავი და ეს კვლევაძიება ღირს იმათ რომ ჩვენ გავაგრძელოთ მისი უკვე ცოტა სხვა სიღრმეებით ასე ვთქვათ სხვა სიღრმეებით კვლევაძიება წინგველოდება ეს ვიდეო და მეთქვა დანარჩენი უფრო დაალაგებულად და ნორმალურად აღწერია იმიტომ რომ ცოტა ისე გაბნეულად და ისევ საუბრობ და ბოდირს გიხდით ან ვიხდი ამისთვის და ბატონო 5 წუთი იმ ბატონო ბრძანეთ ხო თუ შეიძლება გამარჯობათ მეგობრებო მეგახარავთ სამეცნიერო კვლევითი ცენტრი ახალი სოფლის პრეზიდენტი დავით ორლია ხაჩერ მეგობრებო ვის მოვედით ვისობენ მაგრამ ის არის რომ მაგაზე სამომწეროდ ისე და ოფიციალურად მოუწო ნიკოლოს ეს დიდი საქმე გადადო სინამდვილეში ვინაიდან ეს არის მეორე პრეზენტაცია იმის შემდეგ რაც მოხდა 1996 წელს ნაიდან 1996 წელს არის ვინისო თუ არის რომ ეს უფრო მილიარდ ქართული დღეს არ არის აკეთნა დასკომოს უკალმა პირველად გამოუშვა წიგნი პატარა ჟურნალი იყო რომელიც ამტკიცებდა იგივეს მაგრამ ბატონი ნიკოლოზი უფრო ასე ვთქვათ მასშტაბურ ფორმატში აკეთებს ყველაფერს და რა თქმა უნდა მიჩნევა ასე კომპლექსურ დარბაზში ეს არის მისალოცი და დასამახსოვრებელი თარიღი ხარ მერე სიტყვა მინდა ჩემო ნიკოლოზ შენ კი ამბობ მაგრამ ცოტა სხვა სხვა რა თქმა უნდა სხვა რა შეგაკეთებს ხო იცი რისით მომინდა ხარ საქართველოს ისტორია თავიდან ბოლომდე არის გაბატონებო დაყალბებული აბსოლუტურად არ არსებობს დედამიწაზე ისეთი ერი რომ თავის ისტორიის საფუძველს ეძებდეს სხვა ქვეყნების არქივებში ესეთ სასწაული არ ხდება არსებობს ესე იგი თუ ვინმეს რამე ჩავიძი ამ ისტორიაში და ნება ჯავახიშვილი, ნება გორბაკიძე, ნება მესამე მეოთხე ნიკომარი და 1000 ყველა არქივებში ეძებს და ეს არქივები არის ან სპარსეთში, ან საბერძნეთში, ან კიდევ რომში და რუსეთში და რა ვიცი. აქ არ არის. თქვენ წარმოგიდგენთ ასეთი ქვეყანა არის, ამას ვია საქართველო. საკუთარი ისტორია არ ვიცი და ამას დავეძებ ყველა. ეხლა მე მაგ კიდე ფილმის მისულს იცით, არის ემელი 2 სადაც შეგანკეთებ და შარშანსაულობ გიგონიშა რომ იქ არის ეხა ესეთი რაღაც დავაკეთე მე ტოპონიმიკის განმარტება. ესე იგი საქართველო არის გადადუბლირებული სპეციალურად იმისათვის რომ დაესავი გუმოებინათ და დაეცვათ საკუთარი მეურვე. ანუ შემოენახათ ამით საკუთარი მე და მომავალი. სოფელი ურთა რომელიც მდებარეობს აი აქ სულ ახლო მახლო და ბატონ დავითს აქვს თავისი ვერსია, თავისი მეცნიერული კვლევა და ბატონო დავით. რატომ აი ეს და მაინც ურთა? იმიტომ რომ ხდებოდა ისეთ სიტუაცია რომ ქრისტეს ჯულს ის დევნიდნენ. ის ადგილები მისტერიული ადგილები რომელიც ჰქონდა ჩვენ საქართველოში და საიდანაც გაიფანტა ცივილიზაცია მერე მთელ სოფლიოში, გადავადუბლირეთ სხვაგან. ანუ გადავმალეთ ინფორმაციული წყაროთი. ანუ ტოპონიმებით, სახელით და გვარებით, ნუ ყველაფერს. ეს გადავმალეთ იმიტომ რომ დაფარული ყოფილიყო. დაფარულიყო, რა თქმა უნდა. და გასაიდუმლოებული. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, სიტყვა უფალში კიდე დევს სიტყვა, რომელიც ფულვას ნიშნავს, ანუ დამალვას ნიშნავს. აი მე ავიღე სპეციალურად ეს ბიბლიური ლექსიკოგრაფიიდან ამოღებული ლექსიკონიდან წყარო, ური. ჩვენ წათაღრიცხვამდე მე-5000 წლეულში სამხრეთ შუამდინარეთის ტერიტორიაზე არსებული ერთ-ერთი უძველესი შუმერული ქალაქი სახელმწიფო ის მდებარეობდა სამხრეთ ბაბილონში ახლანდელი ტელმუქაირის ერაყის სამხრეთით ნასირიის მახლობლად დინალი ევფრატის დასავლეთ სანაპიროსთან ესაა იგივე ბიბლიური ქალდეის ური და ადგილი რომელიც ეწოდება აბრაამის სამშობლოდ ნასირიის მახლობლადო ნასირია და ნოსირი ერთა იგივეა აა აქ არის ნოსირი ხობსა და სენაკ შორის არის სოფელი ნოსირი ანუ ეს ის ური არის, ორიგინალი იყო, დედანში აღებული, სადაც პირველად იყო გაჩდა. ანუ ჩვენ ახლა სად ვდგევართ? აბრაამის ქვეყანაში. აბრაამის ქვეყანაში. სწორედია. ეს სწორედ 1903 წელს ნიკო მარი მიწვეული იყო ლინგვისტებისა და ისტორიკოსების კონფერენციაზე პარიზში. და ნიკო ცნობილია უკვე, ნიკო მარია და ეუბნება მეცნიერ თქვენ, ამერიკელო და ევროპიელო მეცნიერო, თქვენ თუ საქართველოს ისტორია არ ისწავლეთ, არ გაიგებთ. და არის სწავლე დენა ლაზურ ზანურ ჭანურ მეგურ სვანურ ქართული ვერაფერს ტელები ჩემო ბატონო ქალაქი ური ქალაქი ურთა ქალაქი ერიდუ ლაგაზი ურეკი სოფელი ქალდეა გვარი ქალდანი ხეთა და ასე შე აი აგერა საქართველო უკვე
Ketelebi çemobatono, kalaki uri, kalaki urta, kalaki eridu, lagazi, ureki, sopeli kaldeak, gwari kaldani, kheta da ase she. Anu es qola agera sakartvelo. Ukve gaixsna. Ekhali rakhteba ese igi. Ik ari Telavivi, ak aris Telavivi. Ik aris Batiami, ak aris Batumi. Tanats isi svisvisvia, zamgidgenia da bevri is ari kides. Bolo-bolo Yerushalims, rasas qia, Yerushalimi aris svanuri. Eridan gamondina. Yeru aris megulad meore, sa aris argendebarobis tsirsati da lemi aris lomi. Maşin ismis kitva. Rakvam da sadar yok birveli lomi. Anu dedan. Da esari sakartlo. Ay bu uflis sikhe zirokona, Nikolo Saubari. O uflis sikhe kiyari, uflis sikhe marar. Ato kuya tsikhe. Uflis sikhe, man izlam, eset presende diyem, sok yuji arar yasak. Uflis da tanaz tsikhe. Es ufe spa, jansik adam duvar, Saubari sazda es spa temar. Eka kide davak bitsen imaz, tutal manipulatsiya rogatı da kokusun bisinan. Eseki, Belkhan'ın sarışı kaçırken 97 seneye de repetitörden davranıyordu matematikis. Da rakas Sami Utki Bavşuri çekildi abi. Repetitörme abi, rakas Asulta Şehra Megreli bitan burada. Tam interesse, Megre Megreli var. Tam interesse, Rai o Megreli miydi? Rau da Ayes'e Megre'si oldu, Kuri Sadari Atari. Küçülha Gami Kürt'e kan Megreli de Asetti Suri, Sayıda Mumidar o Kuri Atari de gitti. Turmes, Sürlegi Asetti'ne kopuyor. Rado ile Dadiyan'ın sıkıntıda basitiz gamurçoğu Rodesaz Ruskoy'un emisari çamı diyor da. Misyonerimiz ezaklar bakas, o. Dadiyan'ı gamur diyor da, tavisiz, vinur, yukarı kalası da, da diyor da sanat eşi,
ეს უნდა გამოსულიყო ეს მისიონი სადაც ღრე ჩაობიეთა ხოქსი დაждებოდა და იქ გამოდა და სადაც და იქ ცედა მარტოს არა ნახება თუ რა სიმდრე კონდა სიმის გადა ვინ რაღაცა იყო და ასე იყო ეს მეგური მენტალი ყოლხური ასე თავი კი ბატონ ბათამაც შენახული აი ეს თუ გინდა დოქროს ათვისი მაგრამ გადაუფარე მე ეს გონიოთი და მივაგზავნე სხვაში აქ ეძიო იმ რა გაღარები არა აი ეს იყო 2000 წელი გადამარჩა ციხონიკოლოზეს ხო ჩვენ კარგად ისურვებთ ჩვენ გეუბნები 2000 წელი აი ამიტომ მიმალებოდა ეს უარყოფა ჩვენ ცოცხლად ვერ მოვიდოდი დღემდე რო ეს ღია ყობილიყო ეს საკითხი ცოცხლად ვერ დარჩებოდი სწორედ ამაზეა საუბარი ბოლო ჟამში რომ მათეს და ლუკას რო დავისისხოთ რომ რასაც მანამდე ერთმანეთ ყურში უჩურჩულებდით დადგებავ რო ერდოგანებზე ისაუბრებ არაფერი არ გაცხადე დაფავრულ რო არ გაცხადე მომიდა ბოლო ჟამში და ეს ხალხ არ შეა ხო ბოლო ჟამში ვარ და შეიძლება ამის თქმა აი ამ სექუნდაზე ვიმაში უნდა 15 წლის უკან არ შეიძლება არ შემოუშვებდა ნიკოლოსკა მან სადარია და როგორ გასწრუ მაღაზე გამყირება სადარი მეცნიერებათა აკადემია სადარი ფაზის აკადემია სადარი მთავრობის წარმომადგენელი სადარი საპატრონო ნებისმიერ პრეზიდენტზე 2-3 ღერი მაინზია ჯოყა ერთმანეთთან არის შეგუნდა. ყველა დაგიდულია. აი გეუბნება რა ლაიფს ხო არის? საქართველოს გარეგნული. თავიდან ბოლომდე გაგიდულია. და ბოლო 20 წელიწადია მეტუმეთეს გამყიდოს გამყიდული მიემა და კიდე სამაში. და იმიტომ არის რა გეტა რო შემოვლი რეგული გამის 20 კაცი მეტი არ დავა. აქ უნდა იყოს დასადგომი რო არ არის ისე ისე უნდა იყოს გადაჭედილი ეს დარბაზი. მაგრამ არ მიყვის მე კიდე იმიტომ რომ ნამდვილად რომ ბოლო ჟამში ვარ და ცხონებული პოსტავასი არ იყოს მერაბასი დადგება ჩვენ ახლა თუ გავაშავეთო მაშინ ყოველ ისეთი დღე დაგვიდგება რომ სიმდენის ხელისწესები დავეძებ ერთმანეთს ა აი ეს ხელისწესები მოძებნილი ხალხი დაარჩენი გუპურებს შორიდან დაარჩენს ახლა პურს ფოკრას ხან მარშრუტაში ხან საზოგადო ტრანსპორტში ხან ქუჩაში რაღაცა და დაატარებს ე ორ პირი ხარ მეტი არაფერი რა თქო მეტრო 30 წელიწადი ეშმაკვა შევჭამა ტელევიზიები თუ მესიერება, რა ვიცი, აკადემია, საპატრიარქო ყოველ ასსა და რამე ჭეშმარიტება. საუბრები სამაცნობო წესში არსებობს ამაზე დავა. თუ საიდან მოვიდა ტერმინი იბერია. ზოგი ამბობს, რომ ეს ასული სიტყვა არის, ზოგი ამბობს, რომ ეს ბეზნული სიტყვა არის, ზოგი ამბობს, რომ ოქური არის, ზოგი ამბობს, ნუ მოკლედ ერთი ამბავია, რა ვერ გაურჩევიათ. და რა არის აქ ასახსნელი ვერ გავიგე. სიტყვა რომელზედაც, რომელენაზეც იხსნება ეტიმოლოგიურად კი არა ხო, დიახ, ეტიმოლოგიურად სწორედაც რომ იმის კუთვნილებარი ეგ სიტყვა, ხო? ესე იგი მან მოიფიქრა, იქ ჩაისახა, ხო? და გეუბნები სათქო სიტყვა ბერე ნუში ვერ დაგიტი ეს სიტყვა ბერე საიდანაც მოვიდა იბერია ანუ იბერია ბაზურად ანუ პირდაპირ გეუბნები ქრისტეს ენაზე იმენაზე რომელზეც საუბრობდა ქრისტე არა საყოველთაოდ არამედ მალულად ვაი რა კარგი საჩი იმაჩი ვინც ვისაც ეს ესმოდა მხოლოდ ეს ვინაიდან ეს იყო საიდუმლო ენა ლაზურ ენაზე ბერე ნიშნავს ვაჟიშვილს მაგრამ შეგიკრეს ხელები უფრო არაქთნის თუ ვაჟიშვილია და ქვეყანა დაარქვეს ებერია ანუ იბერია თანაც იათი მთავრდება ეს კოლხური კოდია ეს უცილო სადა უაგ არაფერი არა ეს თელმა მსობლიო მსობლიო მიცის ხო და თუ ქვეყანას დაარქვეს და ამ ქვეყანას კი ვაჟიშვილის ქვეყანა და ვაჟიშვილი ვიზია საუბარი ხა თქვენზე და ჩემზე რო არის საუბარი ხო გასაგებია ხო ვაჟიშვილები კი ვარ ეს არის ბიბლიური ვაჟიშვილი ეს არის ქრისტე ეს არის მერტის შვილი ავტომატურად ეს უკვე გვიმტკიცდება რომ თუ ღვთისმშობლის წელხვედი ქვეყანა არის საქართველო და თუ ღვთისმშობელი საუბრობდა ქართულად ეს ავტომატურად აკეთებს ფიქსტება რომ შვილი კიდე მაგინაზე ისაუბრა, რაზე ისაუბრა და მეტი, ხო? არა და აი ამით კიდე გვითხრეს გამოძინე საუბრის უკან. აი ეს არის ვაჟიშვილის ქვეყანა. რა თქმა უნდა, ამას სპარსული ბეზნული რა, იქით აკეთე რა აკოპციაო დესოლზა არის ორიგინალი გახსნა განმარტება ლაზურ ენაზე. მერე ნიშნავს ვაჟიშვილს და ვაჟიშვილი არის ქრისტეს ქვეყანა. და ეს საქართველოს დღევანდელი რასაც ქვია, ეს არის ბატონო, ეს არის ქრისტეს ქვეყანა. ანუ მეორე მოსვლის ქვეყანა. ვიღწი რა მოხდება? გესმით ქართველებო თქვენ? ამაზე დიდი სიხარული შეიძლება გიორგი რამე კონდეს ერთ, რომ დედა ღვთისა
გენეტიურად არის პირდაპირ ხმა მომაღლოთ გეუბნები დედა ღვთისა არის პროტოკარტო ანუ ქართული წარმომავლობისა არავით არის სამეცნიერო აქ არ არის ეს არის პირდაპირ გეუბნებით ეს არის საფრთხო ინფორმაცია და არა სამეცნიერო კვლევაზეება ამიტომ ღრმად მჯერა 100 კილომეტრიანი ბეტონი რო დაასხან და დამალონ ეს მარიამ ღვთისმშობელის ძმები ნება უფლისა რადგან ამაზე უკვე საუბრობ ჩვენ ეს უცილობლივ გამოჩნდება და ბატონ პეტრე Если дорогие вспомним, то у нас было 40 букв в грузинском алфавите. И это был алфавит, это был язык, на котором говорили первые люди. Но грузины не строили Вавилонскую башню. И поэтому Господь этот язык им сохранил. А другим людям, которые строили, смешал. Матерь Божия на каком языке говорит? На грузинском. На грузинском. На грузинском. Поэтому грузинский народ, он святой, он изначально святой, он изначально святой, он изначально святой. Но потом... Магра? Ну, конечно, я бы сейчас шекрилев, не было за... Им сейчас первого декада шли, а вот сюда, ноги с кубцом, мечи, и презентация, серьезная презентация, Ага, Джерри, куда вы насапнули? Ну, вам за благодарю. Квен каргаха зиши нам прощен, но джерче ми арджинат каргата бирианка за долочку. Эха, мы с Тавиданки дем кода чапнули. Квен, чем я говорю, каргата цифром, мы в Аршену Тюрлове в Сору, в Ацкалда, в Арсенуда, а кары минимум, атикаты, сататы, да, вот сюда еще мы в Тюрлове, да, из Цигнистан Харис, из Медтигнам Тюрлом, мы видим, все пидат рацали, Арда, ну, а ну, и то, там, и станка, да, с утра, вас вот, да, дрове, мы еще не понимаем, что по ану, лайк, да, и А вот, Арима, там, и ты. Эхла. Ес, вигаци специари, ძალიან, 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 შორტა და სხვა ზედმეტია. შესაბამისად, ამ ყველაფერს უნდა სათანადო მომზადება. უკვე ჩვენს ლაივით მაყურებლებს ვაჩვენოთ. ის მაყურებლები, რომლებიც მსმენელი, რომელიც უესწრებოდა და დიდი მადლობა გადაუხადოთ თითოეულ იმ ადამიანს, ვინც დაესწრო ჩვენს აი ამ ტიპის პრეზენტაციას, მადლობას გიხდით ამ დღისთვის, რომ მოგზანდით, დამახასიათებთ და დანარჩენი ხისნებით ვიღებთ ყველაფერი კარგად იქნება. მოდი შინა ცოტა ველოდი და თვითონ გაუგებრო ლაპარაკი რაღაცა მაგრამ ესეა რა სწავლას იბერენდო ვარში რაღაცაში მეც მომიწევს აბა დაგემშვიდობებით და შროებით მადლობა კითხვა შეგიძლია ახალი ამით პრეზენტაციას დავაგაიგებს იდუმლად რა იდუმარი სამება იყო ის საეკლესიო ფილმებისთვის იმ დროს საქართველოს და ურია კიდე რას ასწის უკუს წაიგეთო ვისაც აიო კიდე მეგულა არის კი აგერია აი ეს არის ფულები და იდუმლად რომ გამოდი სამისგან და სხვა მაგამ იდუმლად იდუმარი საფრება იყო ის რასაც არ იყო საზოგადოება ყველა საფრება ჩვენ რაც ის იყო იდუმარი საფრება ანუ სადაც მაშინ იყო ეკლესიებში და ადრებში იყო ანბანსაც იცენდნენ თარგმანი თარგმანი ნუ კულტურა ცენტრი იყო ეკლესია და ადრე იგი მიდიოდა ჩემი რომალებმა, ანუ სალა, დავით აღმაშენებელი იუნალ აღიზარდა. თქვენი რომ რაც გააკეთა, ის იუნალ აღიზარდა. სიტრუეში რაც ვინ? იმას რა? აბა რა, 2000 წელიწადია სიტრუეში. ვინ ეს სანარი პური აღარ არის? ესე. ჩარო იმას მიაწერეს ეს ფამისის, მაგრამ იმიტომ არა, რომ უკრაინში დაწყება და ჩვენთანა ჩვენ ბოლოს ვერ ხედავთ ამას. შედის მისასვლა 64 ჰექტარი მიწა არის ამ რატომ იმიტომ რომ თურმე ერთი ებრაელი უყურია თი მისაში ჩამარ ერთი რაღაცა უსასამი და იმას ცხეთაში არის ასეულობით ებრაელი სამყაროს ყობა ეს მე მე მომბო იმას 64 ჰექტარი რამე ტიმერიზა და აგერ მაგისტრალს უკეთებენ ახლა
აღმოსავლეთ დასავლეთისას, ხო? ამან სოფლიო ბანკი ჩაფრთხილა, ჩვენ არ აღვარ მაგას კარგი რაღაცა ვიქნებიო. ეს ჩვენ გონია რომ ჩვენ ეს კენდება. არ კენდება ხო? 2030 წლის წლისთვის არის გამზადებული ეს სოფლიო ჩვენი ქვეყანაში, მთელი სოფლიო ანდეგისის მოსახონა და მე გაიშლებიან ესე და მაგას უნდათ ეს ინფრასტრუქტურა როგორ საწყობილი დაწყობილი უბრალოდ ესა. რაც შეიძლება წიგნს ეს მინდა. რაც შეიძლება ეს მაგონი. რაც შეიძლება ეს თუ ვინმე არა ლაივს გამავის და მაგას მე განვარტავ. ან ვის ის ძალიან ცირე რაღაც 25 წელი წიგნია აი ეს ბოდიში მაგის კიდევ ერთხელ რაღაცა ფინანსებზე მიხდება საუბარი. განსაზღვრული არის ანუ